სახელმწიფო ცენტრი წმინდა კეთილმსახური მეფე თამარის სახელობის სკოლა პანსიონის მოსწავლეების ნამუშევრების გამოფენას მასპინძლობს. ფერწერა, ხატწერა, ტიხრული მინანქარი, ტანსაცმლის მოდელირება და ხის მხატვრული დამუშავება. ეს ის მიმართულებებია, რომლებიც ექსპოზიციაზეა წარმოდგენილი. გამოფენა მუსიკალურად გააფორმეს სკოლა პანსიონის ვაჟთა და გოგონათა ფოლკლორულმა ანსამბლებმა და ხალხურ საკრავ ორკესტრმა. ექსპოზიცია ფოლკლორის ეროვნულ ცენტრში 22 მაისამდე გაგრძელდება. Emi da aghnișnul rusaris nambilat, ce s-a nișnat în amul tena, im hrivas rum, armut din eliaris, muțape bis namușeurebi, tecaze, tricaze de asfa, da, ce un incendiu autism zadaris, ce nișeus, o sahal gazar de bis, nici ere bis, armuce nas. Sakartvelos, sa patriarhos, mi dacă timp s-a furnit pe camare, s-a felul, scola pensionului, voi, mi s-a mețelia, martaus, gamopenas, colpoi, s-a felul, s-a felul, s-a felul, s-a felul, s-a felul, s-a ფენა ცენტრალურ გამოფენისაგან განსხვავდება იმით, რომ უფრო მრავალფეროვანი არის ძლევანდელ წელს წარმოდგენილი ექსპონატები. ჩვენ გვაქვს მემორანდუმი დაფორმებული ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრთან და ყოველწლიურად ერთვება საგამოფენო დარბაზი ჩვენ სკოლა პანსიონში. თამარ მეფი სკოლა პანსიონი არის ძალიან მნიშვნელოვანი ხელწერის სკოლა, როგორც განათლების კუთხით, ესევე შემოქმედებით და ჩვენ დღეს უყურებთ საოცარ მრავალფეროვან გამოფენას. Eu picropro, ești aris, holodam, holodam, armate, bulis, holodam, armate, bulis, adamienebis, gamupena.